Kamar čovat me gobrebo. A je sari skema, romelic iksove ba čemi šehedule bit čemi azrit. Kojela na ir peri zavze, lamazi gamotis, kojela na ir perze. Kojela na ir siski zavze. Ta arčirde bara na iri damat eva suhada suha skemis. Ამასთან ერთად მარტო ეს რომ მოქსოვო და რომელ ფერზეც გინდა მოქსოვო გამოდის ძალიან ლამაზი არის ძალიან ადვილი თან მოსაქსოვად აი ეს სქემა არის ძალიან ადვილი და არ ჭირდება არაფერი სხვა ასე რო ვთქვა აი ძალიან ელემენტარულად მოქსოვე მხოლოდ ეს და ნების აირჩიერ ნებისმიერ ფერზე რომელი ფერი მოგწონს გამოდის ძალიან კარგი. Ახლა ვნახოთ აბა ერთი როგორ იქსოვება. Ძალიან ადვილია. Თუ რამე სქემა მოგიქსოვიათ, ძალიან ადვილია. Ეს ნაპირის თვალი. Აი ვიწყებთ ახლა. Როცა მოქსოვთ რეზინას და დაიწყებთ ქსოვას, ხო? Არაფერი სქემის დაყენება ამას არ ჭირდება. Პირველი თვალი. Წაღმა ვქსოვთ ამ მხარეს, აი. Აი აქედან გაიყვანეთ. Აი ასე. Და შემდეგ ამიმართულებით ამოიყვანეთ თვალი. Ერთი თვალიდან ამოიყვანეთ ორი თვალი, აი. Აი, აქედან გაიყვანეთ ასე. ამოიყვანეთ თვალი და შემდეგ ამიმართულებით ამოიყვანეთ მეორე თვალი. Არც ამ თვალში, არც ამ თვალში, შუა თვალი, თვლებს შუა, აი ასე, გამოიყვანთ თვალს. Და ამიმართულებით ამოიყვანთ მეორე თვალს. Ერთი თვალიდან ამოყავთ ორი თვალი ამ რიგზე ვქსოვთ წაღმა. Თვლებს შუა გამოყავს თვალი და ამიმართულებით ამოყავს მეორე თვალი. Ქსოვთ წაღმა. Არაფერი აქვს სხვა არ კეთდება. Ძალიან ადვილი სქემა. Თვლებს შუა. Გამოვიყვანთ თვალს, შემდეგ ამიმართულებით ამოყვავს თვალი. Აი ასე. Ერთი თვალიდან ვტოვებთ ორ თვალს. Აი თვლებს შუა. გამოვიყვანთ თვალს და შემდეგ აი ამ მიმართულებით ამ თვალში ამოყვავს მეორე თვალი. Არ ქსოვოთ მჭიდროდ. Საერთოდ მხოლოდ მარტო ეს სქემა კი არა, საერთოდ არ ქსოვოთ ძალიან მჭიდრო თვლები. Ქსოვეთ თავისუფლად. Მარა არც ისე რომ დიდი თვლები ამოიყვანოთ და შემდეგ ძალიან უშნო დარჩეს ის. Როცა იწყებთ თავიდან ქსოვის შესწავლას, ეცადეთ მიაჩვიოთ ხელი რომ ქსოვოთ თავისუფლად. Მაგრამ აი დიდი თვლებიც არა. Მე შემდეგ ნაქსოვი ლამაზად უნდა დარჩეს. Არ უნდა იყოს ძალიან მჭიდრო ნაქსოვი. Გამოდის ძალიან უხეში და ცივი ის ნაქსოვი. ეს ნაპირის თვალი. რბილად უნდა ქსოვოთ და თავისუფლად. რაღაცა მოზომილი თვლები მიაჩვიეთ ხელი რომ ამოიყვანოთ. Რო არც ძალიან ისეთი დიდი თვლები დაგჭირდა და ცუდი ნაქსოვი იყოს და არც ძალიან მოჭიმული არ იყოს. Ახლა შემოვტრიალდით ეს ნაპირის თვალია. Ხო ამოყვავდა ჩვენ ერთი თვალიდან ორი თვალი და ვტოვებდით, ხო? Აი ეს არის ერთი თვალიდან ამოყვანილი ორი თვალი. Ქსოვთ უკუღმა მხარეს.
აი ეს ორი თვალი მოყვარს ასეთი წესით უკუღმა. ორივე თვალი, ერთი თვალიდან ამოყვანილი. ეს და ეს არ გამოგივიდეთ, ეს სხვადასხვა არ მოიყვანოთ ერთად. ერთი თვალიდან ამოყვანილი ორი თვალი ამოყვავს ერთად უკუღმა. აი, ეტყობა ხო ჩანს, ერთი თვალიდან ამოყვანილი ორი თვალი. არ ამოიყვანოთ ასე. აი, ეს ორი თვალი უნდა ამოიყვანოთ ერთად. აი, ამ წესით ამოვიყვანთ უკუღმა, აი ეს. ორ თვალს, რომელიც ერთი თვალიდან მოვქსოვეთ ჩვენ. ამ ხრიდან იქსოვება უკუღმა და ერთი თვალიდან ამოყვანილი ორივე თვალი, ორი თვალი ამოყვავს ისევ ერთად. არა სხვა თვალთან, ერთი თვალიდან ამოყვანილი ორი თვალი, აი ეს. აი ამ წესით ამოყვავს ისევ ერთად. არ გამოგივიდეთ ნამატი, ცალ-ცალკე არ მოიყვანოთ. არც ერთი თვალიდან ამოყვანილი ორი თვალი, არც სხვა თვალთან ერთად არ მოიყვანოთ. ერთი თვალიდან ამოყვანილი ორი თვალი ამოიყვანეთ ისევ ერთად, აი ასეთი უკუღმა თვალით. ჩვენ ვიცით მეორე თვალიც ხო უკუღმა, აი ასეთი. არა. აი ასე. აი ასე. დაქსოვთ ამას უკუღმა ამ ხარეზე. ეს ორი თვალი ჩვენ რო ნამატივით დავტოვეთ იქით რიგზე რო ვქსოვდით, ისევ ერთად უნდა ამოვიყვანოთ, იმიტომ რომ ჩვენ ნამატი არ გვჭირდება, ხო? არ უმატებთ არაფერს. ახლა ვაკეთებთ სქემას და ეს ორი თვალი უნდა გაქრეს და დარჩეს ისევ თითო თვალი. როგორც იყო. აი ეს. ეს ნაპირის თვალი. შემოვტრიალდით ისევ წაღმა წინა მხარეს ვქსოვთ. აი. ეს ნაპირის თვალი. ჩვენ უკუღმა მხარეს ის ორი თვალი ხო ამოვიყვანეთ ისევ ერთად. აი ეს არის ის ორი თვალი, რომელიც ერთად ამოვიყვანეთ უკუღმა მხრიდან. ახლა აი ისევ ამას აი ესე არ ამოვიყვან. ასე არ ამოვიყვან. თვლებს შუა ისევ აი აქედან გავალ და გამოვიყვან თვალს. შემდეგ აი ამ მიმართულებით ამოვიყვან მეორე თვალს და ერთი თვალიდან დავტოვებ ისევ ორ თვალს, როგორც პირველ რიგზე. მივდივართ მესამე რიგს, ხო, ახლა და ვაკეთებთ იგივეს, როგორც პირველ რიგზე. აი აქ თვლებს შუა გავალ, გამოვიყვან თვალს. ამ მიმართულებით ამ თვალიდან გამოვიყვან მეორე თვალს და დავტოვებ ორ თვალს ერთი თვალიდან. თვლებს შუა გამოვიყვან თვალს და აი აქედან გამოვიყვან მეორე თვალს. აი ასე. ასე არ გამოიყვანოთ. აი აქედან გამოიყვან მეორე თვალს. აი თვლებს შუა გამოვიყვან ისევ იგივეა რაც პირველი რიგი. ტოვებთ ისევ ორ ორ თვალს ერთი თვალიდან. აი ასეთი წესით. აი აქედან გამოვიყვან თვალს. ახლა აი ამ მიმართულებით გამოვიყვან მეორე თვალს, აი. აი ეს. არის ძალიან ადვილი. და ძალიან ლამაზი გამოდის ბოლოს. აი ეს. აქედა. პირველი თვალი და აი
ამ მიმართულებით აქედან არა, აქედან მეორე თვალი. Ყველა თვალს ასე ამოიყვანთ. Არ დატოვოთ არც ერთი ჩვეულებრი არ გადაგსოვოთ. ჩვეულებრი რას გულისხმობ? აი ეს უბრალოდ ასე არ გამოიყვანოთ. Როცა ამას გსოვთ, ამ ფორმას, ამ სქემას, ყველა თვალი ასე უნდა ამოიყვანოთ. ეს ნაპირის თვალია. Შემოვტრიალდით, ახლა გსოვთ უკუღმა მხარეს. Şikita mxares, რა ვიცი. Ეს ნაპირის თვალია. Აი, ახლა გვაქვს ერთი თვალი და ორი თვალი, ხო დატოვებული. Აი, ამ წესით ამოვიყვან მე ამას უკუღმა. Ასეთი უკუღმა. Აი, ერთი, ორი, ის ერთი თვალი და ორი თვალი ერთად აი აქ ტყუპად ჩანს, ხო, რომელიც არის, არ შეგეშლება სხვა თვალთან ერთად არ ამოიყვანოთ. ის ერთად არის. 1 2. აი ამ უკუღმათი ასე ამოიყვანოთ. აი ეს. ეს იქსოვება ამ ხრიდან, უკუღმა ხრიდან, ვართ მეოთხე რიგზე, ეს არის სულ უკუღმა. თან ორივე ერთად. Namatiro არ დაგრჩეთ. Ყველა თვალს აუცილებლად ამოიყვანთ ორივეს ერთად, იმიტომ რომ სულ იმ წინა მხარეს რაც მოგსოვეთ ჩვენ ამ გვერდიდან, ყველა თვალიდან ორი თვალი გვაქვს ამოყვანილი. აქედანაც ყველა ორი თვალიდან ისევ ერთ თვალს ამოიყვანთ და დავტოვებთ ისევ იმდენს, რამდენიც არის. Რო არ გამოგვივიდეს ნამატი, ან არ გამოიბეროს სადმე, ან არ წავიდეს გვერდზე სადმე, არსად არ დატოვოთ, არ მოგსოვოთ ორი თვალიდან აქ ორი ამ ხარეს. Ისევ ერთი თვალი უნდა დავტოვოთ ჩვენ. Აი თუ იყო 20 თვალი და აქედან რო გამოვიარეთ, დავტოვეთ 40, შემოვტრიალდით აქედან, მაგრამ ისევ უნდა დავტოვოთ 20, ხო? ორი თვალიდან ერთი თვალი ისევ. Ეს არის სქემა და არ გვჭირდება ნამატი. აი ასე ორივე თვალს ერთად ამოვიყვანთ და უკუღმათან. აი ასე. Ეს ნაპირის თვალი ნამატთან ერთად, რომელსაც გსოვთ ნაპირის სილამაზისთვის, სიმჭიდროვისთვის, აი რაც გინდა უწოდოთ. ლამაზად და მყარად იყოს ნაპირი, აი ასე. Და ის ერთი თვალი არ იყოს გაწოწილი, სულ ვამბობ ამას, იმიტომ რომ აი მე პირადად ძალიან არ მომწონს ის ერთ თვალი რო ამოყვავს აქ და გაიწოწება ასე რაღაცანაირად და ვერც იჭერს ნაქსოს, ხო? ჩაკერების დროსაც თუ შეაერთებ მერე შემდეგ მეორე ნაკერთან, მეორე გვერდთან, მაშინაც ძალიან ცუდად იწელება ის ერთი ცალი და თუ ასე დატოვებ და მაშინაც ცუდად ჩანს, მოჩანს და აი ასეთი წესით რო გსოვთ, არის კიდე მეორე, ხო, სხვადასხვა ვიდეოში ნაპირებს ვიყენებ სხვადასხვა ვარიანტს, რომ თუ ის პირველი, ის ადრინდელი ვიდეო ვერ ნახოთ, სადაც ჩვენ გვერდები და ნაპირები გვაქვს მოგსოვილი, ყოველ შემთხვევაში ნებისმიერ ვიდეოში შეხვდებით რომელიმე ნაპირის მოგსოვის ფორმას. ასე ვთქვათ.
და ვიყენებ სულ სხვადასხვა ვარიანტს, რომელიც უფრო მიესადაგება და გამოიყენება, რომ ნახოთ და მოგსოვოთ, რა ვიცი, მე მგონი გამოიყენებთ რა. აი, ეს ნაპირის თვალი და ხედავთ ხო შემდეგ, რომ ეს ერთად ამოყავს, მე არც აქ დაგრჩეთ ნამატი, ეს ცალკე არ მოიყვანოთ. ეს ნაპირი სიმჭიდროვისთვის, შემდეგ ორი ერთად ამოყავს. ამას ვტოვებ ამისთვის აქ და ახლა ვიწყებთ ისევ სქემას, ხო? აი ასე. ეს არის მეხუთე რიგი. როგორც პირველი, როგორც მესამე, ამას აქვს სულ ორი რიგი ამ სქემას, პირველი, მეორე განსხვავებული, აი ეს არის და შემდეგ ახლა მე რამდენიც გინდა დავარქვათ. სულ არის ორი რიგი. სხვადასხვა. ძალიან ადვილია, ყველასთვის ძალიან ადვილი მოსაქსოვია, სულ რომ მარტო თვლების ამოყვანა იცოდეთ, ხო? და აი ჯერ არ გქონდეთ ნასწავლის სხვადასხვა ქსოვის მეთოდები, აი ამას მაინც ყველა მოქსოვს. იმდენად ადვილია ახლა ეს, მე ასე ვფიქრობ, რა ვიცი. ყველას შეგიძლიათ აი ეს მოქსოვოთ და ლამაზიც არის ახლა ეს, ხო? თან ყველა ფერზე შეიძლება რომ მოგსოვოთ. არის სქემები და არის ფერები, რომ ვერ მოგსოვ. იკარგება ის სქემა ამა თუ იმ ფერში და არ გამოდის, ან არ უხდება. აი ეს ფორმა ახლა არც ერთ ფერზე არ დაიკარგება, ყველა ფერს ლამაზად აჩენს. ამ ფორმით მოგსოვილი. ეს ნაპირის თვალია. ერთად ამოდის, რაც დავტოვე, ის ნამატს რო ვტოვებ ნაპირის თვალთან, ხო? ამას აქედან არ გსოვთ პირველ თვალს და ვტოვებ ნამატს ამისთვის. ახლა, აგი ჩვეულებრივად გვაქვს, აი ჩანს ეტყობა აქ ორი თვალი ერთად, რომელიც არის. აი ერთი თვალი და ამოყვანილი ორი თვალი. ყველა თვალს ეტყობა. ერთად არის. და იმ ორ თვალს ერთად ამოვიყვანთ ისევ, როგორც ერთად ამოვიყვანეთ და დავტოვეთ. აი ასე. უკუღმა ამოვიყვანთ ორივეს ისევ ერთად. დავტოვებთ ისევ იმდენ თვალს, რამდენიც გვჭირდებოდა ჩვენ. აი ამ წესით ისევ უკუღმა ამოვიყვანთ ერთად. ეს ნაპირის თვალია ამათთან ერთად. აი ეს არის მეგობრებო ჩვენი ლამაზი და იოლი სქემა. აუცილებლად, როცა რეზინას მოგსოვთ, ამ სქემას თუ მოგსოვთ, აირჩევთ და მოგსოვთ პირველ რიგში რეზინას, აუცილებლად უმატეთ.
ეს ისეთი ნაქსოვია, რომ ამჭიდროვებს ნაქსოვს, როცა ქსო უფრო შედის მჭიდროდ. მოქსოვთ რეზინას, თუ იგივე თვლებით გააგრძელებთ ამის ქსოვას, რეზინა დაგრჩება დგანზე. Და ეს ნაქსოვი წავაში იგნით. Რომ მოქსოვთ რეზინას, უმატეთ ყოველ მესამე ან მეოთხე თვალის შემდეგ, უმატეთ აუცილებლად. Da şimdik daha yeni test kem ama zaten ayı daha yeni barında ise de içirt bir de bir amis kusovas o. Magram autsil bela dumat et de kamu gibi zalyan lamazin aksov. Kargat bu zande bodet armat evet.